14 ივლისს ახალციხის მუნიციპალიტეტის ახალი მოწვევის საკრებულოს სხდომა გაიმართა. სხდომის დასაწყისში ნომერი 37 ახალციხის საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე მთია გავაშელმა შემაჯამებელი ოქმის შედეგები წარადგინა, რის შემდეგაც დროებითი სამანდატო და ხმის დამთვლელი კომისიები შეიქმნა. შემდეგ კი საკრებულოს თავმჯდომარის, მისი მოადგილისა და მუდმივ მოქმედი კომისიის თავმჯდომარეობის კანდიდატები დაასახელეს, რომლებიც საკრებულოს დეპუტატებმა ფარული კენჭისყრით აირჩიეს. ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე ქართული ოცნების წევრი დავით ლომიძე გახდა. მის მოადგილედ კი ამავე პარტიის წარმომადგენელი გელა ნოზაძე აირჩიეს. გამართლდავით ჩემი მოლოდინი და ეს დამასახელეს და დიდი მადლობა მინდა გამოვთქვა უფრო მთლიან საკრებულოს ყველა წევრს, რომ მენდენ და ერთად მომუშაოთ შემდეგ. გემები ახლა ნამდვილად არ ვიცოდი ჯერ რომ ამიცემენ და ამიციეს და დავიცი დავგეგმავთ და ყველაფერს გავაკეთეთ იმის წესს, რომ ჩვენი ვინც გვენდო ეს მოსახლეობა ყველა მათ იმედები გავამართლოთ. დღევანდელ სხდომაზე საკრებულოს თავმჯდომარის პოსტზე კანდიდატი არ დაუსახელებია ნაციონალურ მოძრაობას, თუმცა დაასახელეს სამი მუდმივ მოქმედი კომისიის თავმჯდომარე, რომლებსაც საკრებულოს დეპუტატების უმრავლესობა მხარი არ დაუჭირა. საკრებულოს თავმჯდომარის პოსტზე ნაციონალურ მოძრაობამ გადაწყვიტა, რომ არ დაესახელებინა კანდიდატურა, ალტერნატიული კანდიდატურა, იმიტომ რომ ძალიან კარგად ვიცოდით, რომ ხმებს ვერ მივიღებდით და შესაბამისად ეს იქნებოდა უბრალოდ რაღაცა ცირკი და არ გვინოდა რომელიღა რაღაცა ცირკში მონაწილეობის მიღება. თვლიდით, რომ ეს კომისიის წევრები, კომისიის თავმჯდომარეების კანდიდატურები, ჩვენ საკმაოდ ღირსეული კანდიდატურები წარმოადგენთ და გვინდოდა შეგვეთავაზებინა საკუთარი თანამშრომლობა და ჩვენი წვლილი შეგვეტანა სამოს მუნიციპალიტეტის საკრებულოს მუშაობის პროცესში. დღესვე დაამტკიცეს საკრებულოს რეგლამენტი და დებულება, თუმცა ნაციონალური მოძრაობის წევრებმა კენჭისყრაში მონაწილეობის მიღებისგან თავი შეიკავეს. მარინე სუდაძის თქმით, აღნიშნულ დოკუმენტებს კარგად არ იცნობდნენ და ამიტომ მის დამტკიცებაში მონაწილეობა არ მიიღეს. წარმოუდგენელია, როდესაც გთხოვენ, რომ რაღაცა რეგლამენტები დაგვემტკიცებინა ან დებულება და წესდება საკრებულოსი, როდესაც ჩახედვაც ვერ მოასწარით და ჩვენ პირადად ვერ ავიღებდით საკუთარ თავზე ესეთ პასუხისმგებლობას, იმიტომ რომ ეს არის სახელმძღვანელო, მუნიციპალიტეტის საკრებულოს სახელმძღვანელო, რის მიხედვითაც მთლიანი მუშაობა უნდა მოხდეს. ახალციხის მუნიციპალიტეტის ახალი მოწვევის საკრებულო მუშაობას დღეიდან შეუდგა.